Turkish Parliament has მოხარული ვარ რომ თბილისში მიმყოფებით. Ბატონ დავით ბაქრაძესთან ორი ქვეყნისთვის ზოგად მნიშვნელოვან საკითხებზე ინფარგლებში ვისაუბრეთ, რამდენასაც შეხვედრის დრო მოგცა საშუალება. Აღნიშნეთ, რომ თურქულ-ქართული პოლიტიკური ურთიერთობები ნდობისა და პატივისცემის საფუძვლებზე ვითარდება, რაც საერთაშორისო პარტნიორობის კუთხით ძალზე მნიშვნელოვანი საკითხია. Მსოფლიო მშვიდობის უზრუნველ საყოფად ჩვენი ქვეყნები ერთობლივ პოლიტიკას აწარმოებენ, რაც გარწმუნდით მომავალშიც გაგრძელდება.